ძალიან მადლად გამოვაცხადე. დიდად დღეს არაფერს არ ვაპირებ. ნუ წაგიყვანთ ეხლა. ეხლა უნდა ვიბანავოთ. Now let's do my skincare. ახლა გავაკეთოთ მეიქაპი. ეხლა გავშრობ თმას. ფიქსირება დამავიწყდა. ვიფიქსირებ ამითი, ანუ ეს იდეაში beauty elixir-ი არის, მაგრამ დასაფიქსირებლადაც იყენებენ. Waiting City Mall. This is my outfit. და უნდა ავიდეთ კინოში იმაზე, პადინგტონზე. ის რეგატის წინამაღი. გამოვედით და ძალიან საყვარლობა იყო მართლა. გავსკადი ვლოგს. გავსკადი ისიც ბოლოში. ხო და დაეცა. ნახევარზე. ჩამთვლი ცოტა, მაგრამ ხო დაეცნენ. ბოლოში მაგარი ღადაობა იყო. ბოლომდე დარჩით ხოლმე კინოებში ყოველთვის. ბოლომდე დარჩით, ეს არის ჯუჯა. ნახეთ როგორი ჯუჯაა. მეგობრებო, ძალიან კაი იყო. წამოსვლისას თათა ჩავარდა კიბეებში. მერე მე ჩავარდი. ეს არის ტაშა ჩვენი ოპერატორი. მე კამერმენი ვარ, guys. წარჩენს. ეს იყო, მაგრამ ეხლა მე გავხდი, იმიტომ რომ ეს ისეთი დაბალია, არ ჩადნენ ისინი წესიერად. ეხლა ტუალეტშიც მინდორს გადავუყვან და მერე თქვენ ძალიან მაღალი გონია. ერთი ბავში იყო ჩვენთან ერთად რიჩი რა. და რა ქვია, ვლოგს იღებდა რა. და მეთქი YouTube-ზე დებ თქო და არაო, პროსტა ვიღებ თქო, მანამდე ესე შევგონი მაგის კარებაში და ეხა თუ უყურებ ამ ვიდეოს და say hi და ეგ ვიდეო ჩამიგდე. სადაც მე ხელს ვაქნებ. ან სადაც მე ვარ. იქ მოლში ერთმანეთსთან უთ შეთაუთვითი რა. პროსტა არც ერთმა არ თქვა ვიდეოში, არც მე არ მithქვამს და ამას ჩავსვამ. ეხა მე უნდა ავურჩიო ჯუჯიკოს უნდა ავურჩიო ტანსაცმელი ხან ხო? თათა მირჩევს მე. ეს ზემოდან ეს გადავწყვიტეთ და შიგნიდან კიდე რამე ბოდეს ან რამეს ავიღებ. ეხა უნდა ვიპოვო რამე შარვალი. ხო ავარჩიე ეხა იმენა ვაღებ ეს. თათა ამას ჩავ. ოღონდ ჯუჯიკო არ არის მაკელო და თათა მორჩა და თათა რაღაც საშინლებას მაცხობს. აუთფიტს ვურჩევ თათას და აი იმენა არის. ლალას ვეხმარები. ავიღე ეს ზევიდან შემოსაცმელი. ახლა ავირჩევ თათას. ლალას რაღაცები ავარჩევინა უკვე და მოცემს რაღაც არა, ცოტა შარვალი ავურჩიე და ეხლა ვეძებ რა ჩავაცვა შიგნიდან. ღადაობა ფეხის მერე უნდა ავურჩიო რა. ავურჩიე. ფეხის ზომა აქვს 39 და 40 იყო მარტო ამიტომაც. ცოტა დიდი იქნება. ეხლა მივდივართ, რომ რამე კურტკა უპოვოთ. ჩამაცვა. არ ვუპოვეთ ეს მაგარი მახინჯი. ვაიმე, კურტკა თუ რაც არის. ეს ვისია? შენ ვისი? ასოსი. ეხლა ჩანთა. აუ, ესენი ვეღარ ეჭერა მათ. ეს ჩანთა, იმიტომ რომ გამოსუხდება. ო girl, ტასო მოსდევს. არა, გადი. არა, ცოტა არ გაცხრობ და თავი დამანებე. თავი დამანებე, არ შეიძლება. Guys, გამოვცვალე ფეხს ფარები, შავი მქონდა და ეხა ეს ჭყვიაობა მაქვს, იმიტომ რომ არ უხდებოდა. Shit, ეს ხო არ ჩავაცვა კიდე. ამაზე ის ხო არ მოვაცვა, guys. კაი, წავიღოთ მაინც. მე მაქვს. საკრე ეს ფარებში იქნება სულ. ესეთი ვარ მე. აუ, იმიტომ რომ და ლალა არის X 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 და S მერე. This is for Lala. რავი, თუ სხვას ვნახავ, ამას გადავდებ. შავი ის მაიკა და თეთრი ავიღე, ზუსტად ეგეთი. თეთრი ჯინსი ავიღე. გამოვცვალე ისევ. ესე იგი ლალა გვეყოლება პრინცესა. ეხა ცუდად გავხდები. ცუდად გავხდები, მე მარტო ზედა და შარვალი ავიღე. ამას შეხედეთ.. ანუ აი მთლიანი აუთფიტ, ოკეი. მთლიანი აუთფიტი შავი არის, ეს იყოს კი არა, მთლიანი აუთფიტი ხო თეთრია. ეს იყოს შავი და ამ ქუსლების ოკეი. ლელას outfit done. მაგარ. გაცვალეთ. რატო უნდა გავცვალო? გოგო, ეგრე არა, ესე უნდა გადატრიალო. ესე უნდა გადაიღო, ხო. ანუ მე როგორც მინდა ისე ვიღებ. არა, ესე უნდა იყოს. მე სულად იქნება ვიდეოში. აი ესე ვიღებ, მაშინ ეხა. გოგო, გადმოატრიალე. რას ფიქრობ? საშინელებაა. ვიცი. As you can see and I think already know, this is my outfit. და ეს ლაფატკა. Okay. Let's try. ანუ ეს შარფი არ მომწონს, მაგრამ ესე ამას ანუ ვერ ვამოძრავებ. და ეს ზედა ძალიან მომწონს. ხო. აქ. ხო, აქ, აი აქ ვარ. მაგრამ შეიძლება შენამდე ამანა, ხო? რა დასაყურებლად? იმიტომ აღმოჩენა რაღაცა საშინელება. რასო? დასული. ჯერ იყო არ წაიყოლათ მაღაზიაში არასდროს. ჩანს რა გოგო? ჰა? ფეხსაცმელი არ გაქვს? ფეხსაცმელი და ჩანს არ დაიჭირე. ეხლა ეს ამირჩიეს უნდა ჩავიცვალ. ანუ ჩამოჩა ეს მომიტანა, იმიტომ რომ მიჩნდა ყველაფერი აბსოლუტურად. ვაჩე ეს. ესე? აუ. Smash. ეს რატო მაგაცია მაგ? What the fuck is this? ანუ პალეტკები ჩემი ნაცვლად. ნო. ძალიან საყვარელი ხარ. რა ძალიან საყვარელი ვარ, გოგო, ვიცი? ანუ რაღაცნაირად გასიებული ვარ. გასიებული. იმედა გასიებული ვარ. ძალიან მომწონს, სხვა შორის. ნასკები გიხდება. მანდ არის. ეს პიჟამა მიყიდეთ, გთხოვთ, ძალიან საყვარელია. Stop. ხარ? სად გაჩნდა? და გადავწყვეტთ. ნახე, ეს ეს შვილების ოჯახია ღმერთო. აუ, ეს ძალიან მაგარია. დიდი არის. აუ, ეს ძალიან მინდა. ეს რა? ეს მინდა. მაგარია. ტასო ამას მოკიდე. ისეთი კაი არის. აი, heaven-ში მოდია ხედე. მაგარია პროსტა. მოუჭირე ხელი. ვიცი ხო, რა დებილობა იყიდა. მომწონს ხო? შო, აგვეხა. ყვავილი. Bruh. სათამაშო მეგონი მეც. რას აკეთებენ დებილი ბავშვები? არ გააფუჭოთ. ვაიმე. ვაიმე. გავქუქოთ. გამეწვა, გამეწვა. მე უნდა ვქუქო. Let her cook. Let her cook. აუ, შო. ტრანგალეთ გადავითრიეთ. შანსი არ არის. არის შანსი, წავედით. არა, არა. და ეხლა მივდივართ ჩვენ მშობლიურ ვერაზე. ვერ მივიდივართ. მაუ არ ვიცი. არა, არა. იქით მიდის ხო? შემოგვაღამდა, ავდივართ ეხლა ჩემთან. მოვედით სახლში და ვჭამეთ და აწი ვიქნებით სახლში. Yeah. უკვე 12 საათი, ეხლა უნდა გავკეთო ჩემი როზი გრაჰამის პილატესის ჩელენჯის მეოთხე დღე. მოვრჩი. სულ რაღაც 10 წუთიანი იყო დღეს, გუშინ იყო 15 წუთიანი, მაგის წინ 10 წუთიანი მოკლედ. მარტივი არის რა, შედარებით და ანუ არაფერს თუ არ კეთებ ჯობია შევყავ ჯიმში რა რაღაცა იმედია. პროსტა სახლში ჩართე დღეს დღეში ერთხელ ვაკეთებ, ქვია როზი გრაჰამი. Pilates beginner 30 day workout challenge at home. So სახლი გავიკეთო skincare. Now let's do skincare. მოვრჩი, იმედია მოგეწონათ ვიდეო. თუ მოგეწონათ, დამიწერეთ კომენტარებში. და თუ გინდათ ესეთი კონტენტი, ეგეც მითხარით, დამასაბსკრაიბეთ, გამიაქტიურეთ ზარის ღილაკი, დამფოლოვეთ ინსტაგრამზე, დამფოლოვეთ ტიკტოკზე. ეხლა კიდე ნახვამდის. დიდი ალბათობით დავიძინებ, მაგრამ ჯერ სერიალს ვუყურებ. Bye bye.